ალპები, სოფელი ერისმეთში ვიმყოფები. ერისმეთი საქართველოს აზერბაიჯანის საზღვრის პირა სოფელია. ამ კონკრეტული უბნის ათეულობით ოჯახი უკვე წლებია საკუთარი ბინების რეგისტრირებას ვერ ახერხებენ და არაერთი ხელისუფლების ცვლილების მიუხედავად პრობლემა კვლავ პრობლემად რჩება. აჭარელ შუქრიხოზრევანიძეს 18 წლის წინ ხულოს რაიონში სახლი დაემეწყრა. ამიტომ სოფელერის სიმეჩში ცოლ-შვილთან ერთად ჩაასახლეს. ამის მიუხედავად წლებია კუთვნილი ბინის დარეგისტრირებას ვერ ახერხებს, რადგან მისი სახლი საქართველო-აზერბაიჯანის საზღვრიდან დაახლოებით 15 მეტრის დაშორებით დგას. როდის იყავით მისული, აი რამდენი წელია ითხოვთ, რომ ბინა გააფორმოთ? 2006-დან დაიწყო სკაფორმები და მის მერე არ ფორმდება. რას გეუბნებია, მიზეზი რა არისო? რავი, საზღვრის დემარკაცია მიდისო და მოწყობა ექსახლე მე გავაფრთხილებ. ანალოგიური პრობლემა აქვს ხოზრევანიძეების მეზობლებსაც. ჯამში ამ სოფელში 15 ოჯახია, რომლებსაც იმის მიუხედავად, რომ პირადობის მოწმობების სიღნაღის მუნიციპალიტეტის სამოქალაქო რეესტრში აქვს დაღებული და ერისიმედელებად ითვლებიან, კუთვნილ სახლებს ვერ ირეგისტრირებენ და დახმარებას ხელისუფლებას ხოვენ. მართლა არ შემიძლია ესე ცხოვრება, რომ აი ჰაერში ვიცხოვრო, ორი შვილის პატრონი ვარ, ცხოვრობ, ვისდას ცხოვრება და არ ვაპირებ არსად წასულას. ადგილობრივებს არაერთი პრობლემა აწუხებთ, თუმცა მათთვის ბინების საკუთრებაში გადაცემის საკითხი ნომერ პირველია. მეზობლები ვერ ხვდებიან, რა პრინციპით ხდება სადემარკაციო ხაზის დადგენა, რადგან ერთსა და იმავე უბანში მცხოვრებლების ნაწილმა ბინები 2012 წლის წინა საარჩევნო პერიოდში დაიკანონა. ნაწილი კი კვლავაც მოლოდინის რეჟიმშია, იმ არგუმენტით, რომ დემარკაცია არ დასრულებულა.